გამარჯობათ, მე ვარ მაქსიმ ლესადუას ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით როგორ გავაკეთოთ აი ესე სახელი საიტზე. შევიდეთ ჩვენ ჩვენ საიტზე და შემდეგ კონსტრუქტორის ჩართვა. ან თუ გინდათ თქვენ საიტზე შედით, მნიშვნელობა არ აქვს. თქვენ თქვენ საიტზე უნდა ახვიდეთ, მე ჩემ საიტზე. მე საცდლის საიტზე. აწერია lesson 10. აი აქ რო აწერია, თავიდან აწერია ხოლმე აი ესე. თავიდან ესე აწერია. დავაჭერთ ამას, ჩემი და დავაწერთ საიტის სახელს. აი მაგალითად ესე. აი ესე, შემდეგ კონსტრუქტორის თვლილების მონახვა და აი გაკეთდა. ამ ვიდეო რგოლში ეს ყველაფერი მორჩა. თუ რამე კითხვა გაგიჩნდათ შემოდით საიტზე მაქვს ლესადუა და დაწერით კომენტებში ან მინიჩატში..